ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და ძალიან მიხარია რომ დადგა ის დღე როცა ჩვენ შეიძლება გავიხსენოთ სათანადოდ გავიხსენოთ მიხეილ მუსხელიშვილი არსებობს ჩვენ ისტორიაში საკმაოდ ბევრი ფიგურები რომელსაც მივიწყებას მიეცა არ ვიცი რატომ ჩვენ არ ვადლებთ ყველა ამ პიროვნებებს იმ ადგილს ჩვენს ისტორიაში, რომელიც მათ უდაოდ ეკუთვნით. და იმ წელს, როცა ჩვენ მოგვენიჭა ევროპული პერსპექტივა, რაც ალბათ ჯერ ვერც კი დავაფასეთ თუ რას ნიშნავს, ამ წელს არ შეიძლება რომ არ გავიხსენოთ მიხეილ მუსხელიშვილი. Da amas veubnebi pirvel rikshi akhalgazdebs. Chven gvirdeba da zalyan gvaklia dges samagalito pirovnebebi. Es aris albat drevandeli dris qolaze rtuli motsemuloba. Da imistvis ro akhali taoba gaizardos, is unda uqurebdes soret aset magaliteps da amiti es iqos mati sazrdo. Da Michael Muschelischvili namdvilat aris iseti pirovneba, romelits tavis dros gaghtzia da aramkholot sakartvelostvis, evropistvisats iqo aseti tsinamorbedi qolaphris timisi rats mere moxta. Man albat es mainz itsit datsera pirveli evropuli konstitutsia. Kartveli unda qopeliqo ro daetsera pirveli evropuli konstitutsia. Მართალია ეს იყო ფედერალური კონსტიტუცია და ამდენად ის არ აისახა შემდგომ, იმიტომ რომ სხვადასხვა იმ ქვეყნებას, რომელიც იყვნენ შემადგენელი იმ პირველი ევროკავშირის, იმათმა სხვანაირად გადაწყვიტეს და წავიდნენ სხვა კონსტიტუციურ ფორმისკენ. მაგრამ ის აზრი, ის იდეა გაერთიანებული ევროპის გაერთიანებული ევროპული სივრცის მას ეკუთვნის გაერთიანებული საგამანათლებლო სივრცე ასევე მას ეკუთვნის თვითონ წასული იყო ემიგრაციაში 21 წელს მაგრამ მანამდე იყო უკვე გაგზავნილი დამოუკიდებელ მთავრობის მიერ როგორც ბევრი სხვა სტუდენტი ევროპის უნივერსიტეტებში ისწავლა გერმანიაში ისწავლა საფრანგეთში, შემდეგ დაბრუნდა და მერე წავიდა ემიგრაციაში, როგორც ბევრი სხვა 21 წელს. Და ამის მერე ცხოვრობდა და ასწავლიდა ხან საფრანგეთში, ხან გერმანიაში, ხან სხვადასხვა ევროპის ქვეყნებში, ეგვიპტეშიც იყო ომის პერიოდში, მაგრამ მთელი მისი ცხოვრება იყო სწორედ მიძღვნილი სამ მთავარ იდეას: სამართალს, ევროპას და საქართველოს. Და ეს ყველაფერი ერთად მის მოღვაწეობას აძლევს ამ უნიკალურ ერფერს, რაც ჩვენთვის ალბათ დასაფიქრებელი არის, რომ სწორედ არის ის სამი მიმართულება, რაც ჩვენთვის დღესეც არის აუცილებელი. სამწუხარო არის, რომ იმ წელს სწორედ როცა მოგვენიჭა ევროპული პერსპექტივა და როცა ჩვენ უნდა გავიაზროთ ის თუ ეს რას ნიშნავს, რომ ის გეოგრაფიული კითხვის ნიშნები, რაც არსებობდა აქამდე, მოიხსნა ამითი, ერთხელ და სამუდამოდ, რაზედაც ალბათ ოცნებობდა მიხეილ მუსხელიშვილი. სამწუხაროდ ეს ის წელი არის, როცა გამოჩნდა საქართველოში სრულიად გაუგონარი ანტიევროპული, ანტიდასავლური ასევე გამოთქმები და ჯგუფები, რომელიც ალბათ საბჭოთა პერიოდიდან არ გაგვიგია საქართველოში და არც უნდა არსებობდეს ალბათ. თუმცა ყველა აზრს აქვს უფლება რომ იარსებოს. მაგრამ სამწუხარო არის, რომ გვესმის ისეთი აქცენტები, რომელიც მხოლოდ საბჭოთა პროპაგანდაში ისმოდა ადრე. ეს ევროპული იდეა, რომლის მატარებელი იყო მიხეილ მუსხელიშვილი, მისთვის იყო დაკავშირებული განუყოფლო საქართველოსთან და ამიტომ დაარსა მან 70 წლის წინ ევროპულ საქართველოს ქართულ ევროპული მოძრაობა
1992 წელს, რომელიც ასევე იყო მისი ერთ-ერთი ოცნება, თუ როგორი უნდა ყოფილიყო საქართველო, სად უნდა ყოფილიყო საქართველო. Და ეს ოცნება აერთიანებდა იმ დროს მთლიან ემიგრაციას და ალბათ ნაწილ საქართველოს, რომელიც იმ დროისთვის ამ ოცნებას საჯაროდ ვერ იზიარებდა. Დღეს ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, რომ საჯაროდ გავიზიაროთ ეს არ მხოლოდ ოცნება, მაგრამ ეს უკვე რაც არის ჩვენი უახლოესი მომავალი, უახლოესი შესაძლებლობა და ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ამ შესაძლებლობის გაშვება ძალიან დიდი დანაშაული არის ამ ქვეყნის მიმართ და იმ ქვეყნების მიმართ, რომლებიც დროზე ადრე ეს გაიაზრეს, ეს მოიფიქრეს და ამისთვის იღწოდნენ. Კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს მემეძლება საშუალება, რომ ჯილდო გადავცე სწორედ მიხეილ მუსხელიშვილს, რომ ეს მისი ღვაწლი ამ ჩვენ ევროპელობაში იყოს ერთხელ და სამუდამოდ აღიარებული და ცნობილი. დიდი მადლობა. Ganz konkret, ich glaube, Michael Muskelschwilis Kongresse der Schemokelusse, Politikose der Pangolipolis, die Usasketlo, Kronamunda, Europasche, Gatsopulische, Asimolise, Nieven, Kurze, und ich sage mir, was ihr mit einem Pinot-Kollegen.